Shadow and Bone, ჩრდილი და ძვალი, Netflix-ის კიდევ ერთი წარმატებული ეკრანიზაცია. Სერიალის პრემიერა 23 აპრილს შედგა და მალევე დიდი პოპულარობა მოიპოვა. Უკვე ცნობილია, რომ მალე სერიალის მეორე სეზონის გამოვა. Shadow and Bone, ამერიკელი მწერლის, The Guardian-ის მიერ ფენტეზის დედოფლად წოდებული ავტორის ლი ბარდუგოს წიგნების სერიას ეფუძნება. ისტორია მთავარი გმირის, ალინას გარშემო ვითარდება. Რომელიც აღმოაჩენს, რომ მაგიურ ძალას ფლობს. Შეუძლია დაიცვას სამყარო წყვდიაჩის შთანთქმისგან, რითაც არზღვიდან მოსული ურჩხულები იმუქრებიან. ლი ბარდუგოს შექმნილი წიგნების სერიებს გრიშავერსის სახელითაც მოიხსენიებენ, რადგან მოქმედება გრიშების სამყაროში ხდება, სადაც მცხოვრებლები განსაკუთრებულ მაგიას, ძირე მეცნიერებას ეუფლებიან. მაყურებლამდე ერთიანი ისტორიის მიტანა გვინდოდა, არა მარტო ერთი გამორჩეული პერსონაჟის, არამედ ყველა იმ პერსონაჟის გაცნობა, რომელზეც შეიძლება გავლენა ჰქონდეს მთავარი გმირის, ალინას ისტორიას. ჩვენ არ შეგვეძლო, რომ ისტორია ზუსტად იმ ადგილიდან დაგვეწყო, სადაც ეს წიგნში გვაქვს. ყვავილების ეპიზოდში მოქმედება ჩრდილი და ძვალის შემდგომ ხდება. ამიტომ საჭირო გახდა ცვლილებების შეტანა, რომ ეს ორი ნოველა გაგვეერთიანებინა. She is Alina Starkov. The Sun Summoner. ლი ბარდუგომ პირველი ნოველა ჩრდილი და ძვალი 2012 წელს გამოსცა. ნაწარმოებმა მალევე მიიქცია მკითხველის ყურადღება და წიგს მალევე მეორე და მესამე ნაწილი მოჰყვა. I wanted to be a writer from the time I was a kid. ბავშვობიდანვე მინდოდა მწერლობა და წიგნის დაწერა. ბევრს ვკითხულობდი და თითქოს ბუნებრივიც იყო, რომ წერდი. წიგნები ჩემთვის გაქცევის საშუალება იყო. მდგომარეობა ოჯახში არც თუ ისე კარგი მქონდა, ამიტომ წიგნები იყო ადგილი, სადაც ვპოულობდი ბედნიერებას. თითქოს მთელი ცხოვრება ვწერდი, მაგრამ მაინც არ ვიცოდი თუ როგორ უნდა დამწერა წიგნი. ვიწყებდი და შუაგზაში ვიჭედებოდი. უკვე 35 წლის ვიყავი და ვფიქრობდი, რომ წიგნის დაწერა შესაძლოა ის ოცნება იყო, რომელსაც ვერასდროს ავიხდენდი. ჩრდილი და ძვალი იდეის სახით გაჩნდა, რომ იქნებ სიბნელე მართლაც არის ადგილი, რომელიც არსებობს და მონსტრები, რომლისაც გვეშინია, რეალურია. სწორედ ამ იდეის გარშემო გავაერთიანა ის ყველა იდეა, რაც მქონდა და ასე შეიქმნა პირველი წიგნი. თავითის თუ როგორი იყო გრიშავერსის მაგიური სამყაროს შექმნის პროცესი? რაც დრო გავიდა, თავდაჯერებულობა მეტად მომემატა. მაგალითად, ჩრდილი და ძვალისათვის სხვადასხვა კულტურას და ისტორიას გავეცანი, მათ შორის რუსეთის. გავეცანი ისტორიულ ჩანაწერებს, რეცეპტებს, შევისწავლე, როგორ ნაწერებს იყენებდნენ დროის სხვადასხვა მონაკვეთში, რომ მეტად ყოფილიყო აღქმა თუ როგორ სამყაროსთან გვაქვს კავშირი. ყვავის ექვსეულისათვის გავეცანი სხვადასხვა დაჯგუფებების ისტორიას, როგორ იყო ცხოვრება ვიქტორიანულ პერიოდში და როგორ ცხოვრობდნენ ამ ეპოქის ადამიანები. ლი, როგორი იყო თქვენი წარმოდგენილი სამყაროს რეალურად ხილვა? სერიალში თქვენს გაქვთ პატარა როლი. ძალიან ძლიერი ემოცია იყო გადასაღებ მოედანზე ყოფნა და გმირების რეალურად ნახვა. ეს წიგნი ჩემი გზა იყო ბნელი ადგილიდან გამოსასვლელად. განსაკუთრებული იყო იმის ნახვა, თუ რამხელა გზა გავიარე და რამდენად შორს მოვედი. მადლიერი ვარ თითოეული ადამიანის, ვინც მონაწილეობა მიიღო სერიალის შექმნაში. სიმართლე გითხრათ, სანამ სერიალი Netflix-ზე არ ნახე, რეალურად ვერ აღვიქვი. რომ ვუყურებდი, ვამბობდი, ეს ხომ ჩემი შექმნილია, მე გავაკეთე. საოცარი იყო, რომ მონაწილეობა ის მიღება მომიწია იმ სცენაში, სადაც ალინას მიღება მოხდა გრიშას სამყაროში. იმედი მაქვს, რომ მეორე სეზონშიც დავბრუნდები და ამჯერად მაინც გავითამაშებ სასტიკ სიკვდილს. ლი, როგორი იყო მსახიობების შერჩევის პროცესი? წიგნის ფანებს ბევრი რჩეული ყავდათ. ფანების ფავორიტებს შორის ასევე ბენ ბარნსიც იყო, რომელიც დარკლინის როლზე შეარჩიეთ. ბენ ბარნსის შემთხვევაში კითხვა არ გაგვჩენია, რადგან ვეძებდით გმირს, რომელსაც ექნებოდა უასაკო შეხედულება. ვისაც შეუძლია თამაში. ბენი ძალიან ლამაზია, თუმცა უბრალოდ მისი გარეგნობა გმირისთვის არ იქნებოდა საკმარისი, რამაც განსაკუთრებით მოგხიბლა იყო სიძლიერე და შესაძლებლობები, რასაც ეს მსახიობი გმირს მატებს. ამ წიგნზე უკვე 10 წლეულია, რაც მუშაობ და კიდევ დარჩა ბევრი გმირი, რომელიც მინდა მაყურებელმა გაიცნოს. Make me your villain. Lee, what's your message? Lee, რა სეტყვით ქართულ მკითხველს?
Just a big thank you. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ ჩემი წიგნი იმ ქვეყნებშიც გამოიცა, სადაც ჯერ კიდევ არ ყოფილვარ. პანდემიის დროს თითქოს ადამიანებთან უფრო ნაკლები კონტაქტი გვაქვს. მახარებს, რომ ადამიანები საქართველოში მას კითხულობენ და კიდევ ერთი გზა არის მათთვის, რომ დაუკავშირდნენ ერთმანეთს. გავზიარონ შთაბეჭდილებები და ჰქონდეთ კავშირი. კავშირი, რომელიც ახლა მე და შენ გვაქვს და ყველა იმ ადამიანს, რომელიც ამ წიგნს დაიკითხავს. ეს ამბავი დიდი ხნის წინ ერთი გოგონას ისტორიით დაიწყო, რომელმაც ერთი ბრძოლა მოიგო. Მადლობა მინდა ჩემს კითხვას უთხრა, რომ ისინი მუდამ ჩემთან რჩებიან. Thank you, Lee. Hope to მადლობა ლი ინტერვიუსთვის. დიდი ინტერესით ველოდები შემდეგ სერიებს. You so much. ძალიან დიდი მადლობა. იმედია ძალიან მალე შევხვდებით. Bye.